ხულოს მუნიციპალიტეტში თანამშრომელთა შესარჩევი კონკურსის მეორე ეტაპი დასრულდა. ხულოს გამგეობასა და საკრებულოში 42 ვაკანტური თანამდებობის დასაკავებლად 285 პრეტენდენტი იბრძოდა. რამდენმა პრეტენდენტმა გადალახა სამუშაოს მაძიებელთაგან მეორე ეტაპი, რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. დღეს კონკურსის მიმდინარეობას არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნები აკვირდებოდა. ორგანიზაციის წარმომადგენლის თეონა კაკაციძის ინფორმაციით, არც ერთი საჩევარი არ დაწერილა, თუმცა ტესტირების პროცესში რამდენიმე მცირე ხარვეზი მაინც დაფიქსირდა. ჩემთვის მაგა არის ყურთული შეკითხვა. ნორმალური შეკითხვები იყო. ვისაც აკითხული ქონდა და ამისაც ნუც ეს უნდა ჩავაროს. სამართლიანად ტარდებოდა ნამდვილად. ვინც ესწრება, ესწრება. პრობლემა არ ქონდა. ესტირების შედეგებით ვაყოფილი ვარ, იყო ძალიან ობიექტური, გამჭვირვალე და რა ვიცი, როგორც კანონს შეესაბამება, ესეთი მიმდინარეობით მიმდინარეობდა, მივიღე 43 ქულა. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ კარგად მიმდინარეობს. ქვემო ვაშლოვანის საჯარო სკოლაში ამდილით რეგისტრაცია დაიწყო 23 წუთით გვიან. და ახალგაზრდობის ცენტრში 11 საათიან ჯგუფზე დამხვდა 7 აპლიკანტი კომპიუტერთან, ანუ მე-7 კომპიუტერი იყო დამატებული, როცა წესით მხოლოდ 6 აპლიკანტი უნდა გადიოდეს ტესტირებას. როგორც ამიხსნეს, ინტერნეტის პრობლემაა, ხშირად ითიშება და ამიტომ პირველი ჯგუფის ერთ-ერთი მონაწილე დარჩა მეორე ჯგუფის მიმდინარეობისას.